მეორე მსოფლიო ომის დასრულების შემდეგ გაჩნდა საჭიროება იმისა, რომ მსოფლიო მასშტაბით დიდი ყურადღება დათმობოდა განათლებას, კულტურასა და მეცნიერებაზე ზრუნვას. 1945 წელს შეიქმნა საერთაშორისო ორგანიზაცია იუნესკო, რომელშიც დღეს უკვე 200-მდე ქვეყანაა გაერთიანებული. მოგვიანებით ამ ორგანიზაციის ერთ-ერთი პრიორიტეტული პროგრამა გახდა არამატერიალური კულტურის ძეგლების დაცვა და მისი აღმოსვლა. რას ითვალისწინებს ეს პროგრამა? პროგრამა ითვალისწინებს მსოფლიოში გაფანტული უძვირფასესი საუნჯის მხედველობაში მაგ ყველა არამატერიალური კულტურის ძეგლების სათანადო დაცვას, მის აღწერას, მის კონსერვაციას და მის შემდგომ, ასე ვთქვათ, განვითარებას. ხშირად იძლევა ხოლმე შეკითხვას, რა არის ეს არამატერიალური კულტურა? ეს არის ის კულტურა, რომლის დაფიქსირება, რომლის ჩაწერა, რომლის ტირაჟირება ჩვეულებრივი წესით არ ხდება. კერძოდ, აი მაგალითად, სახალხო დღესასწაულები ტრადიციულად ზოგიერთ ქვეყანაში, ზოგიერთი მითი, რომლითაც ბევრი ქვეყანაა ცნობილი და მათ შორის პატარა ერები. მაგალითად, სახალხო სანახაოები ტრადიციულად მოყვებულ ბევრ ქვეყანას, მაგრამ მისი დაფიქსირება რაღაცა გარემოების გამო ვერ მოხდა. სიმღერები, სახალხო სიმღერები, ხალხური სიმღერები. ამიტომ, როდესაც ეს პროექტი გამოცხადდა, ძალიან ბევრი ქვეყანა გამოეხმაურა ამ პროექტს, ჩვენ და გასაკვირად. მინდა გითხრათ, რომ 100-ზე მეტი პროექტი შემოვიდა ამასთან დაკავშირებით. რასაკვირველია, ყველა 100 პროექტის განხილვა შეუძლებელი იყო, ამიტომ ძალიან დიდი ჯაფა დაადგა თვითონ სასელექციო ჯგუფს, რომელსაც დაევალა, ასე ვთქვათ, ყველა იმ პარამეტრების გათვალისწინებით, რასაც იუნესკო უყენებდა, იმ პროგრამების არჩევას, რომელიც შეიძლებოდა მერე დამსგარიყო საერთაშორისო ჟიურის წინაშე. 2001 წლის დასაწყისში იუნესკოდან მივიღე წერილი, მე უნდა მონაწილეობა მიმეღო იუნესკოს ფოლკლორულ კომისიაში იმ პროექტების განსახილველად, რომელიც უნდა წარმოედგინა მსოფლიოს მრავალ ქვეყანას. კომისიაში 19 კაცი ვიყავით. ეს 19 კაცი არ ვიცი, როგორ იყო შერჩეული, ალბათ დამსახურების მიხედვით, მაგრამ უნდა ვთქვა, რომ იყვნენ სხვადასხვა ქვეყნიდან გამოჩენილი ეთნომუსიკოლოგები. გარდა ამისა, იყვნენ აგრეთვე ისტორიკოსებიც, არქეოლოგებიც, ტრადიციული ხელოვნების მცოდნეები სხვადასხვა ქვეყნიდან. ეს იყო აფრიკული ქვეყნები, იყო იაპონია, ინდონეზია, მალაზია და ასე შემდეგ. მოკლედ 19 კაცი შევიკრიბეთ პირველ სხდომაზე. მუშაობა ძალიან დაძაბული იყო. დილის 9 საათზე ვიწყებდით და ღამის 10-11 საათამდე ვმუშაობდით. პროექტები 3 ტურად იხილებოდა. დარჩა საბოლოო ჯამში 15-ოდე პროექტი. საქართველოს კულტურის სამინისტრომ 2000 წელს იუნესკოსაგან მიიღო წერილი, სადაც ითხოვდნენ, რომ წარედგინათ იუნესკოში პროექტი ქართული პოლიფონიის შესახებ. ამ პროექტის განხორციელება პრაქტიკულად დაევალა ბატონ გოგი გუნიას, კულტურის მინისტრის მოადგილეს, ხოლო მისი განხორციელება თქვენს მონამორჩილს მე. შევდექი მასალების შეგროვებას ქართული ხალხური სიმღერების შესახებ, ქართული პოლიფონიის შესახებ. ჩვენ მოახერხეთ შეგროვება უნიკალური სიმღერების და მათი შემსრულებლების მოწვევა. გადავიღეთ 10-ზე მეტი ქართული ხალხური სიმღერა სხვადასხვა კუთხის. ეს სიმღერები დავაფიქსირეთ კომპაქტურ დისკებზე და ვიდეო ფირზე. შემდეგ შევადგინეთ სათანადო ტექსტი, რომელშიც ქართული პოლიფონიის შესახებ იყო მოთხრობილი. ვალაპარაკეთ გამოჩენილ მუსიკოსებს, ასევე მომღერლებს, შემსრულებლებს. ვალაპარაკეთ ტრადიციის შესახებ, შესრულების მანერაზე და რამდენიმე თვის შემდეგ ეს პროექტი უკვე მზად იყო და ჩვენ გავაგზავნეთ იუნესკოში. იმ დროს საქართველოს ელჩი საფრანგეთში გახდათ ბატონი კოჩა ჩოგოვაძე, ხოლო მისი მოადგილე და ჩვენი წარმომადგენელი იუნესკოში იყო ქალბატონი ნათელა ლაღიძე.
მათ ძალიან ბევრი გააკეთეს იმისთვის, რომ ქართული პროექტი ღირსეულად წარედგინათ იუნესკოში. რაც შეეხება ქალბატონ ნათელა ლაღიძეს, ის ძალიან მიღებული პიროვნება არის იუნესკოში, დღესაც უდიდეს პატივს სცემენ მას და ყოველთვის ჩემთან ერთად მოდიოდა, არკვევდა საკითხებს, რა იყო საჭირო ქართული პროექტისთვის დანამატი რამე ხო არ უნდა გამოგვეგზავნა მასალები და მართლაც შეიქმნა ასეთი პრობლემა, რომ საქართველოსთან დამატებითი მასალები უნდა წარმოდგენილიყო და ქალბატონმა ნათელამ მართლაც ძალიან დიდი წვლილი შეიტანა აი ამ მუშაობაში, რასაც ქართული პროექტის ღირსეული წარდგინება ჰქვია. მინდა გითხრათ, რომ ძალიან კარგად წარმოდგენილი პროექტი ჩამოვიდა პარიზში იუნესკოში. მაგრამ საჭირო იყო მისი გარკვეულად დამუშავება, იმიტომ რომ იუნესკოს მოთხოვნები და პარამეტრები ცოტა უფრო განსხვავდებოდნენ იმისგან, რაც ჩვენ მივიღეთ ადგილზე. მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ამ სამუშაო ჯგუფმა, ალბათ ისე ანზურის მეშვეობით, ძალიან სერიოზული მუშაობის ჩატარება მოუწია, რომ პროექტი საბოლოო ჯამში, რომელიც წარმოდგა, ყოფილიყო ისე, როგორც ის იყო საჭირო განხილვისათვის. განხილვა საკმაოდ რთულად ჩატარდა. ბუნებრივია, ყველა ქვეყანა ცდილობდა თავისი კანდიდატურის და თავისი პროექტის დაცვას. იმ პერიოდში მახსოვს, როცა ქართული პროექტი განიხილებოდა, წარმოდგენილი იყო 100-ზე მეტი კიდე სხვადასხვა ქვეყნებიდან პროექტები. ამ დროს უნდა გულწრფელად თქვა, რომ ერთი რამ მაშინებდა კომისიის 19 წევრიდან ნახევარი, თითქმის შეიძლება ნახევარზე მეტიც არ იყო სპეციალისტი მუსიკოსი. და მეშინოდა, რომ ვაი თუ ქართული პოლიფონია ყველამ ვერ გაიგოს. თანაც იქ საკითხი წყდებოდა ხმის უმრავლესობით. კომისიის მონაწილეებს უფლება არ ჰქონდათ კენჭისყრაში მიეღოთ მონაწილეობა თუ მისი ქვეყნის პროექტი გადიოდა. ამჯერად ერთი ხმა კიდე დააკლდებოდა, მე იძულებული ვიყავი, რომ განხილვის დროს არ მიმეღო მონაწილეობა კენჭისყრაში. ანზური ძალიან ბევრ შეეცადა თავისი მოკარგული, ასე ვთქვათ, ქართულით. მე შევეცადი, ასე ვთქვათ, ამ მოკარგული ქართულის კიდე შესაფერისად მოკარგულ ფრანგულად, ასე ვთქვათ, თარგმნა. მაშინ გახდით იუნესკოში საქართველოს მუდმივი წარმომადგენლის მოადგილე. ბრძოლა იყო ძალიან დიდი თვითონ კულუარებში, იმიტომ რომ უნდა შეიგულო ბევრი ქვეყანა, რომელიც მერე მხარდაგიჭერს უკვე თვითონ არჩევნების დროს. თვითონ ანზური ძალიან ცდილობდა, მერე გახდა ის საერთაშორისო ჟურის წევრი და ბევრი უფლება არ ჰქონდა, მაგრამ იმდენად ადამიანური ხიბლი ჰქონდა თვითონ ურთიერთობის თვალსაზრისით, რომ ძალიან ბევრი, ესე ვთქვათ, სპეციალისტი და ექსპერტი, რომელიც იყო ჩამოსული, მარტო ამ ხიბლით ძალიან, ასე ვთქვათ, დიდი როლი ითამაშა ამ პროექტის საბოლოოდ, ასე ვთქვათ, გასვლაში. წინ დავიჭირე თადარიგი და წავიღე უნიკალური ფონოჩანაწერები, თან უხსნიდი კომისიის წევრებს შესვენების დროს ცხადია, თუ როგორია ქართული სიმღერები, როგორი პოლიფონია აქვს ქართველებს, რაოდენ განვითარებული პოლიფონია. უთხარი იმის შესახებაც, რომ ქართული სიმღერა ჩაკრულო კოსმოსში გააგზავნეს ამერიკელებმა 1977 წელს, მოკლედ რო ვთქვა, ძალიან დიდი აგიტაცია გავწიე, რომ ყველა მათგანისთვის მომესმენინებინა ქართული ფონოჩანაწერები. განსაკუთრებით მოეწონათ ჩაკრულო თვითონ სიმღერა, მოეწონათ კრიმანჭულიანის სიმღერები, ჩვენ წაღებული ჰქონდა ისეთი ჩანაწერები, რომელსაც ხუხუნაიშვილები ასრულებენ 100 წლის წინ, ჩაწერილი ჰქონდა მიხეილ შავიშვილის ხმა, გიორგი ბაბილოძის ხმა, მრავალჟამიერი ლომიძისა და ამუზაშვილის შესრულებით, ნადურები ვარლამ სიმონიშვილის და სხვა აჭარული ნადურით. მოკლედ დიდი კოლექცია წავიღე და შესვენების დროს ან მუშაობის დამთავრების შემდეგ ვასმენინებდი დაინტერესებულ პიროვნებებს, კომისიის წევრებს. კენჭისყრა როცა შედგა, გულწრფელად გითხრა, ძალიან ნერვიულობდი. რასაკვირველია, ეს ყველაფერი ხდება კარის უკან, ჩვენ ამის შესახებ არ ვიცით, ბუნებრივია ნერვიულობ, დგევართ კარის უკან. თანაც ხმის უფლება არ მქონდა, ცოტა ხანს გამოვედი გარეთ, გულმა არ გამიძლო, ისევ შევედი კუთხეში დავჯექი. იქ იხილებოდა ეკრანზე, კიდე ერთხელ უყურებდნენ
ამ ჩანაწერებს კიდევ ერთხელ გამოთქვამდნენ აზრს გამოჩენილი მუსიკოსები იმ პროექტის შესახებ და როცა საქართველოს პროექტის განხილვა დაიწყეს, მართალი გითხრათ, სულ ჟუანტელმა დამიარა, არა ვარ მაინდა-მაინც ხვთალი, მაგრამ შევშინდი why to და კიდევ როდის მიეცემოდა საქართველოს საშუალება, რომ იუნესკოში კვლავ წარედგინათ ეს პროექტი. როცა კენჭისყრაზე დადგა საკითხი მესამე ტურში, რომელ პროექტს უნდა გაემარჯვა, კუთხეში ვიჯექი კუნძულს იქით მახსოვს კარგად სიბნელეში და კარგად ხედავდი რა ხდებოდა. პროექტმა სახელწოდებით ჩაკრულომ საქართველოსთან ხმების არათუ უმრავლესობა ყველამ დადებითად შეაფასა ქართული პროექტი და ერთხმად სულ ყველა მასწია ხელი. ჩემზე ბედნიერი წუთში არავინ არ იყო. როდესაც გამოაცხადეს, რომ აი საქართველოს პოლიფონია გახდა სოფლიოს არამატერიალური კულტურის პირველი შედევრი, ნუ თქვენ ჩვენს ასე ვთქვათ ემოციას ამასთან დაკავშირებით ალბათ წარმოიდგინეთ. და დაჯილდოება მეორე დღისთვის გადაიდო გამარჯვებული პროექტების. დაჯილდოება ხდებოდა დიდ დარბაზში, სადაც მოწვეული იყვნენ გამოჩენილი პიროვნებები, არა მარტო იუნესკოს კომისიის წევრები და იუნესკოს თანამშრომლები, არამედ საფრანგეთიდან ბევრი გამოჩენილი ხელოვანი იქნა მოწვეული, საელჩოს წარმომადგენლები იყვნენ მოწვეულები და სიგელი, გამარჯვებული სიგელი გადაეცემოდა მხოლოდ ან ელს, ან ელჩის მოადგილეს. ჩვენი წარმომადგენელი, როგორც მოგახსენეთ, ქალბატონი ნათელა ლაღიძე გახდათ და ამ უზარმაზარ დარბაზში, მე დარბაზში გახდით, იყო იუნესკოს გენერალური დირექტორი ბატონი კაიშირო მაცურა და მისი მოადგილეები იყვნენ აგრეთვე სხვა გამოჩენილი პიროვნებები. როცა საქართველო გამოაცხადეს, აჩვენეს ფრაგმენტი ჩვენი პროექტიდან და როცა ქართულმა სიმღერამ გაიჟღერა, დარბაზი ერთხმად ყველა ფეხზე ამ დამდგარი მიესალმა ჩვენს პროექტს, ჩვენ გამარჯვებულ პროექტს. და ტაშის გრიალში დაიფარა ეს არაჩვეულებრივი სიმღერები, რომლებიც ჩაწერილი იყო ვიდეო ფირზე. დიახ, ნათელა ლაღიძე როცა აიყვანეს სცენაზე სიგელის გადასაცემად, ეკრანზე ქართული სიმღერა მიდიოდა. ქალბატონ ნათელას გადასცეს ეს უნიკალური პრიზი. მე იმ დროს დარბაზში ვიჯექი და გულწრფელად გითხრათ, სიხარულისაგან სახეს ვერ უყრიდი თავს. ღიმილი გამექცა. და ყველაფერს ამას რაღაც საოცარი ღიმილით უყურებდი, იმიტომ რომ ჩემზე ბედნიერი კაცი იმ დროს დარბაზში არ იჯდა. გადასცეს თუ არა ქალბატონ ნათელას და მოტრიალდა დაანახა ეს პრიზი საზოგადოებას, კიდევ ერთხელ მოწყდა მქუხარე ტაში დარბაზს და იუნესკომ ქართული ხალხური სიმღერა აღიარა პოლიფონიის შედევრად. ეს იყო უდიდესი გამარჯვება, რომელიც მანამდე ქართულ სიმღერას არ მიუღია. საოცარ რაღაცა დამემართა. ამ დროს დარბაზში მქუხარე ტაშია, ქალბატონი ნათელა დგას სცენაზე, გაღიმებული, კაიშირო მაცურა ართმევს ხელს. ეს პრიზი გადადის მაყურებლის ხელიდან ხელში სცენაზე და ჩემ თვალწინ კინოკადრივით გაირბინეს სანდრო კავსაძის, დედას ლევანას, სამუელ ჩავლეიშვილის, ვარლამ სიმონიშვილის, მარო თარხნიშვილის, ნოკო ხურციას, რომელი ერთი ჩამოთვალე ერქო მაიშვილების, ბაბილოძების და სხვათა სახეებმა, რომლებმაც ჩვენამდე მოიტანეს ეს სიმღერა. მათ იცოდნენ, რომ ოდესღაც მსოფლიო დაინტერესდებოდა ქართული სიმღერით და აღიარებდა მას. ეს მათ ღმად წამდათ, მაგრამ ისინი ვერ მოესწრნენ და მე მათი შთამომავალი მოესწარი ქართული სიმღერის აი ასეთ აღიარებას. ამიტომ ჩემზე ბედნიერი კაცი იმ დღეს იქ არ იყო.